ხმაური და დაპირისპირება საარჩევნო უბნებზე და ამომრჩევლის მოსყიდვის ფაქტები. როგორია თბილისსა და რეგიონებში წინა საარჩევნო გარემო, არჩევნებამდე 5 დღით ადრე. კარლო კალაძის შუამავლის ბესო ფიფიას თაღლითური სქემის დაზარალებულთა წრეფა ართოვდება. რას ყვება ქალბატონი, რომელსაც ქვეყნის დატოვებაც მოუწია. საღამომშვიდობის ეთერშია მთავარი 6-ზე მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. ოპოზიციის მერობის კანდიდატის კიდევ ერთი წინა საარჩევნო შეხვედრა ნიკამელია ამ წუთებში გვდანის მოსახლეობას ხვდება. ოპოზიციის ლიდერი ადგილობრივებს მაჟორიტარობის კანდიდატს ელენე ხოშტარიას წარუდგენს შეხვედრას პირდაპირ ეთერში ვრთავთ. მოგესალმებით დიდი სიყვარულითა და პატივისცემით. მივესალმები გდანელებს, მუხიანელებს, მთელ თბილისის ამ დიდი და მშვენიერი რაიონიდან. მაგრამ სანამ თქვენ მოგმართავდეთ, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ახალგაზრდებო და მშობლებო, დღეს 27 სექტემბერია, სოხუმის დაცემის დღე, როცა ბევრი გმირი უნდა გავიხსენოთ. საქართველოსთვის თავდადებული ადამიანები უნდა გავიხსენოთ. აი ეს ადამიანები უნდა გავიხსენოთ, რომელთაც უთანასწორო ბრძოლაში მხოლოდ საკუთარი სახელი და ღირსება ჰქონდათ. არა ტყვია წამალი, არა დახმარება, არა ქმედითი და მოქმედი სახელმწიფო, მხოლოდ საკუთარი სახელი და საკუთარი ღირსება. და ეს ადამიანები იბრძოდნენ და ეს ბრძოლის ესტაფეტა დღეს ჩვენს ხელთ არის, ხახნო. და ეს ბრძოლა გრძელდება და ეს ბრძოლა გაგრძელდება ბოლომდე. გაგრძელდება მანამ, სადამ საქართველოს მოქალაქე არ იგრძნობს თავს გაერთიანებული სახელმწიფოს მოქალაქედ. ძალიან ბევრმა ქართველმა, ჟიული შარტავამ, გურამ გაბისკირიამ, ეს ადამიანები შეაკვდნენ მტერს 27 სექტემბერს და ამით დამარცხების დღე ღირსების დღედ აქციეს. და ამით მოგცეს მაგალითი და დღეს ამდენი წლის შემდეგ 27 სექტემბერი იქცა თავარი მიზნის დღედ. ანუ დღედ, როდესაც ჩვენ ყველამ ვიცით, თითოეულმა საქართველოს მოქალაქემ ვიცით, რა არის მთავარი სანუკვარი და სანატრელი მიზანი. ჩვენ ვერც წინაპრების წინაშე ვიქნებით პინათლები და ვერც მომავალი თაობების წინაშე ვიქნებით პინათლები, სანამ
არ დავებრუნებთ სოხუმს და არ დავებრუნებთ საქართველოს. მაგრამ მინდა ჩვენი გმირების, ჩვენი ბრძოლის ველზე დაღუპული ადამიანების სულებს ტაშით მივეგებოთ ეხლა აქედა გდანიდან. მაგრამ სანამ დიდ მიზნებზე ვისაუბრებდეთ ბევრს და მეტიც ვიმოქმედებდეთ, ჩვენ სხვა ბრძოლა გვაქვს დღეს მოსაგები, ჩემოკარგებო. გრაჩოვისა და არძიმბის მიერ დანაწევრებული და დაქუცმაცებული საქართველოს გაერთიანება სიყვარულის გარეშე შეუძლებელი არის. შეუძლებელი არის მანამ სანამ ამ ქვეყანას თავზე ყავს მომჯდარი გენერალი ლებედის პოლიტიკური მოკავშირე და მთავარი დამფინანსებელი ბიძინა ივანიშვილი. ეს სიმართლეა. სულაც არ მინდა ეს ძვირფასი დრო მასზე საუბარში დავხარჯო, მაგრამ სიმართლე უნდა ითქვას. მაგრამ ეს დრო ძალიან ახლოს არის, ხახტო. ეს დრო დადგება ერთ კვირაში. ეს დრო დადგება 5 დღეში. 2 ოქტომბერს დადგება, როცა უტეხი სულისკვეთება თითოეული აკოფი ადამიანის, თითოეული იმ ადამიანის, ვინც ახალ კორპუსებიდან იყურება, წინ უნდა გაგვიძღვეს გამარჯვებისკენ. რომ დავასრულოთ და დავამთავროთ მუდმივად უსამართლობისკენ პირმოქცეული ხელისუფლება. ჩვენ ამ ხელისუფლების არც ვალი გვაქვს და არც ვახში გვაქვს. ეს ხელისუფლება არ არის ხალხის ხელისუფლება. ჩვენ გვინდა დავამარცხოთ ეს რეჟიმი არა იმიტომ რომ ერთი ჩანაცვლდეს მეორეთი არა. ჩვენ გვინდა დამარცხდეს რეჟიმი, რომ აი ეს ასობით ბავშვი ვინც ამ სკვერში ახლა ესწრება, ბედნიერი იზრდებოდეს ამ ქვეყანაში. ჩვენ მშობლებს გვაქვს ამისი უფლება, მეტიც გვაქვს ვალდებულება ვიბრძოლოთ ბოლომდე და რა გვიშლის ხელს? არაფერი. ჩვენ ვართ მართლები როგორც არასოდეს. მორალური უპირატესობა ჩვენ მხარეს არის, როგორც არასოდეს. მას რატომ ვერ უნდა გავიმარჯვოთ ამ ქვეყნის მომავლის სახელით, რომელმა კრიმინალმა სუსის მიერ დამუშავებულმა ადამიანმა უნდა აგვაღებიოს ხელი უკეთესი მომავლისაკენ. ვერასოდეს ხახნო ჟიული შარტავა ვახსენე და გურამ გაბისკირია. და ადამიანმა ჟიული შარტავა მუთხრა რომ არასოდეს არ დაგიხით თავსო. და რომელი ადამიანის უნდა შეგვეშინდეს ჩვენ 2 ოქტომბერს? რომელი კრიმინალის 2 ოქტომბერს? რომელმა ვითომ ძველმა ბიჭმა სინამდვილეში სუსის მიერ დამუშავებულმა ადამიანმა უნდა წაგვართვას ჩვენ მომავალი. არა ბატონებო, ჩვენ ყველაფერს დავდებთ 2 ოქტომბერს იმისათვის რომ აი პატარა ბავშვების არ შევსხვეს. ეს ვალდებულება გვაქვს. ეს თქვენ გდანში შაშან დაამტკიცეთ. მთელი საქართველო დაწუნდა იმაში რა მოაქვს ერთგულებას და თავდადებას. გდანში შაშან თქვენ დაგიპირისპირდათ ყველა. ბიძინა ივანიშვილიც კი მოიყვანეს გდანში არჩევნებამდე 2 დღით ადრე. არ დარჩა ვითომ კრიმინალური ავტორიტეტი, რომელიც არ ჩაერთო საარჩევნო პროცესებში. არ დარჩა შეიარაღებული ადამიანი, რომელმაც იარაღი არ გამოიტანა ოცნების სახელით და მშვიდობიან პატრიოტებს იარაღი არ დაუმისდა. მაგრამ პასუხი იყო ის, რა შედეგიც დაждდა და დადგა გდანში, იმიტომ რომ მართლები ვიყავით. თქვენ მოიგეთ, თქვენ შარშან მოუგეთ ბიძინა ივანიშვილს, კალაძესაც, კობიაშვილსაც, ღარიბაშვილსაც, კობახიძეს და ყველას. და წელს ეს მარცხი მათი კიდევ უფრო მძიმე იქნება. ჩვენ არ გვაქვს უფლება მეგობრებო უკან დახევის. ყველა მონაცემები მეტყველებს იმაზე, რომ ოპოზიცია 2 ოქტომბერს იმარჯვებს. და განსაკუთრებით ეს გამარჯვება იქნება ძვირფასი გდანში, იმიტომ რომ გდანი იქცა სიმბოლოდ ბრძოლისა. და განსაკუთრებით მაშინ ვარ დაწუნებული, რომ გდანის რაიონი იქნება გამარჯვებული. ვიცი რა, რომ თქვენ ყავთ არაჩვეულებრივი ადამიანი, მებრძოლი ადამიანი, პატრიოტული სულისკვეთების განსახიერება,
მაჟორიტარობის კანდიდატად ელენე ხოშტარია. გახსოვთ ელენემ საქართველოს ეროვნული დროშით როგორ გააძევა რუსი პრავოსლავნიკი კომუნისტი საქართველოს ეროვნული პარლამენტიდან. აი ესეთი სულისკვეთება გვჭირდება 2 ოქტომბერს. ესეთი ბრძოლის უნარიანობა გვჭირდება 2 ოქტომბერს. ესეთი შემართება გვჭირდება 2 ოქტომბერს. არაფერი იმაზე ძლიერი არ არის ბუნებაში, ვიდრე მართალი ადამიანი. და ელენე ხოშტარია არის დიახაც მართალი ადამიანი. განსახიერება პატიოსნების. მას არაფერი არ ჯის იმისათვის, რომ გახდეს საკრებულოს თავმჯდომარე თბილისის და გახდება აუცილებლად. არაფერი არ ჯის გარდა იმისა, რომ ანიხილოს თბილისი ისეთი, როგორცაც უყვებოდნენ მას ოჯახში მისი მშობლები, როგორიც ახსოვს მას ბავშვობიდან ურთიერთობის გათვალისწინებით. საბჭოთა საქართველო აღარ დაბრუნდება თბილისში. საბჭოთა თბილისად აღარ ვიქცევით. საბჭოთა მოქალაქეები არ ივლიან ამ ქვეყანაში. ყველაფერი რო გადავდოთ, მეგობრებო, მარტივად ეს არჩევნები 2 ოქტომბერს ერთი კითხვაც რო ისმეოდეს რეფერენდუმის სახით. გინდა თუ არა, ყავდეთ ხელისუფლებაში ჯგუფი, რომელიც არაფერს არ აკეთებს, გარდა უკანონო თვალთვალისა და მოსმენებისა. გვინდა თუ არა ესეთი ხელისუფლება, რომელიც 300,000-მდე ტელეფონს ყოველდღიურად უსმენს. გვინდა თუ არა ხელისუფლება, რომელიც გულდამძიმებულ ადამიანს უსმენს. და ნაცვლად იმისა, რომ გულდათუთხული, გულდამძიმებული ადამიანის აღსარება ღმერთთან მიდიოდეს, სუსის კრებსებში ხდება. გვინდა თუ არა ასეთი ხელისუფლება? არ გვინდა და არც იქნება. 2 ოქტომბერს პასუხი გაეცემა უტიფრობას, უტიფარ ივანიშვილს, უტიფარ ლილუაშვილს, რომელიც გამოვიდა და დღეს თქვა, საარაკო სკანდალი გასკდა, ხო? დიპლომატსაც, ბავშვსაც, სასულიერო პირსაც, ყველას უსმენენ და გამოდის ბიძინა ივანიშვილის ხელქვეითი და საუბრობს სუსის უფროსი. მე რა შუაში ვარო, ხახნო? აი ამ ადამიანებს ბიულეტენით ხელში 2 ოქტომბერს უნდა გამოუტანოთ განაჩენი, უпростоრედ გავუფორმოთ განაჩენი. მაგრად იყავით, არ შეშინდეთ, სულის დღე და ის წამები მახსოვს, არ დაგიმალავთ, როდესაც ვიგებდით გდანს და ქართულმა ოცნებამ ეს იგრძნო, რომ ის აგებდა გდანს და შეიარაღებული ადამიანები უბანზე გაუშვა საარჩევნოდ და დაგვირბიეს უბანი შეიარაღებულებმა და ეს კადრები მთელმა ქვეყანამ იხილა. ამოიღო იარაღი და ჩვენ დამკვირვებელს დაუმიზდა. მაგრამ ჩვენმა დამკვირვებელმა უბნის მცველმა საარჩევნოში უთხრა, ვინც არის სოლოცო, აბა ვნახოთ რა კაცი ხარო. ხო და ჩამოწია იმ ადამიანმა შიში და სიარაღი და გაიმარჯვა იმ ადამიანმა, რომელიც არ გატყდა. აი ესე უნდა მოვიქცეთ 2 ოქტომბერს ყველანი, ხახდო, ღირსების საკითხია. ან კანონიერ ქურდებს, ან ბოროტ მოქმედებს, ან ყაჩაღებს, ან სუსის დამკაშებს, ვითომ ძველ ბიჭებს, ამ ქვეყანას საჯიჯგნად ჩავუგდებთ, ან აბსოლუტური უმრავლესობა ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა დავდგებით ერთმუშტად, შევალთ, შვიდად, ვკიცეთ და გავაკეთებთ სწორ არჩევანს. ყველას მინდა მთელ საქართველოს მიმართო აქედან 2 ოქტომბრისთვის დაბრუნდით თუ შეიძლება ყველა თქვენ საცხოვრებელი რეგისტრაციის მისამართზე. სხვადასხვა ქალაქებში ცხოვრობთ ფაქტობრივად, მაგრამ უნდა დაბრუნდეთ იქ, სადაც ხმა უნდა მიცეთ. 2 ოქტომბერს საქართველოს ისტორია დაიწერება. 2 ოქტომბერს არა თბილისის მერს, არა საკრებულოს თავმჯდომარეს, არამედ ისტორიას ვწერთ, მათ შორის გდაშიც ელენე ხოშტარიასთან ერთად. წარმატებები მას და წარმატებები თქვენ. დიდი მადლობა. ელენე ხოშტარიას ცხო.
დიდი მადლობა ნიკა. პირველ რიგში მინდა გაგიზიაროთ ის სიამაყის გრძნობა, რომ მე მაქვს შანსი, რომ ამ ბრძოლაში წარმოვადგენდე გლდანს. უბანს, რომელმაც სულ რამდენიმე თვის წინ დაამტკიცა, რომ არ არსებობს წინააღმდეგობა, რომელსაც ვერ გადალახავ, თუ გჯერა, თუ გაქვს რწმენა, თუ ხარ მართალი და თუ არ გეშინია და თავს არ უხრი, აი იმ დაჯგუფებას, რომელიც დღეს არის ხელისუფლებაში. და თქვენ მთელ ქვეყანას აჩვენეთ გამარჯვების მაგალითი, რომელსაც ძალიან ბევრი იმედით შეყურებდა და იმედით შეყურებს. და აქ საქმე არ არის პროცენტებში. აქ საქმე არის იმაში, რომ თქვენ აბსოლუტურად ყველას უთხარით, რომ ძალაუფლება არის ჩვენი, ძალაუფლება არის ხალხის, ძალაუფლება არის საქართველოს მოქალაქის და არა სუსის, ივანიშვილის, კობახიძის თუ ნებისმიერი ადამიანის, რომელსაც დღეს შეიძლება აქვს ფული, მაგრამ არ აქვს ღირსება და წინა არჩევნებზე ღირსებამ დაამარცხა ღორობა, უნამუსობა, უსიყვარულობა. და ეს მაგალითი დღეს გლდანმა უნდა გადასცეს მთლიანად საქართველოს. და მე ვიქნები ძალიან ამაყი, როდესაც ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით, რამდენიმე წლის შემდეგ, თვალებში ერთმანეთს ჩავხედავთ და ვეტყვით, რომ მე თქვენ ღირსეულად წარმოგადგენდით და არასდროს არ მომიტყუები ხართ. აი ეს უნდა დავამტკიცოთ, რომ პოლიტიკოსები არ არიან მათხვარები, რომ პოლიტიკოსები წარმოადგენენ ხალხს, წარმოადგენენ ქვეყანას, წარმოადგენენ იდეას და აშენებენ ჩვენ ქვეყანას. მე ვარ ასევე ძალიან ამაყი, რომ ამ ბრძოლაში ჩემ მეგობრებთან ერთად, ნიკასთან ერთად, ზურასთან ერთად, ეხლა აქ არ არის პირადი ოჯახური მდგომარეობის გამო, გიორგი ევროპული საქართველოდან და ყველა არ აქვს მნიშვნელობა, ყველა ოპოზიციონერი. მე მიხარია, რომ დღეს ჩვენ ვიბრძვით არა სკამებისთვის, არა საკრებულოსთვის, არა რაღაცა ძალაუფლებისთვის, არამედ ამ ქვეყნის გადარჩენისთვის. და იმისთვის, რომ ჩვენ ღამე შვიდად გვეძინოს. ჩვენ ვერ დავიძინებთ ღამე შვიდად. ჩვენ არ გვექნება უფლება 27 სექტემბერს მივიდეთ მემორიალთან. არ გვექნება უფლება დამოუკიდებლობის დღეს ვიამაყოთ. არ გვექნება უფლება ოკუპაციაზე ვისაუბროთ. თუ ჩვენ დღეს არ ავიღეთ ჩვენ ხელში პასუხისგებლობა, არ ავიღეთ ჩვენ ხელში სადავეები და არ გადავარჩინეთ ეს ქვეყანა, ამისთვის უნდა ვიბრძოლოთ. ამისთვის უნდა ვიბრძოლოთ, რომ არავის არ ეგონოს პუტინიდან, გავრილოვიდან, პოზნერიდან, ვინც გინდა ჩამოთვალეთ, ივანიშვილის გაგრძელებული, არავის არ ეგონოს, რომ ეს ქვეყანა მათ ეკუთვნით. მეგობრებო, მე წარმოვადგენ თაობას და ნიკაც, რომელსაც დამოუკიდებლობა მოგვართვეს ლანგარზე. მოგვართვეს ლანგარზე, ოღონდ უამრავი ადამიანი ამას შეეწირა. შეეწირა ფიზიკურად, როგორც სამოქალაქო ომის დროს, აფხაზეთში ომის დროს, ცხინვალში ომის დროს, მანამდეც არაერთხელ შეეწირა და როგორ გონია რატო გადმოგცეს. რომ ჩვენ 2 ოქტომბერს ფეხი ფეხზე გადავიდოთ და ვიღაცა მაიმუნებს გავაყალბებინოთ? არავითარ შემთხვევაში. ერთადერთი რაც მოგვეთხოვება, რომ ვიყოთ მართლები, მართლა თავაწეულები და სინდისი კონდეს სუფთა იმ ხალხის წინაშე, რომელთა სადღიგრძელოებს ჩვენ ყოველთვის მართლაც მორეულები ვსვავთ, მაგრამ სადღიგრძელო არ არის სიტყვები. სადღიგრძელო არის ვალდებულება, პასუხისგებლობა, მოქმედება, ერთიანობა და გამარჯვება, რომელსაც აუცილებლად მივახცევთ 2 ოქტომბერს. და ბოლოს, მე მინდა გითხრათ, მე მინდა მივმართო იმ ადამიანებს, რომლებიც აქ არ არიან და რომლებიც მე ხმას არ მომცემენ. არც ეხლა და შეიძლება არც არასდროს. ჩვენ თავს გვახვევენ, მეგობრებო, ჩემო ძვირფასო თანამოქალაქეებო.
ჩვენ თავს გვახვევენ, რომ დღეს თუ განსხვავებული პოზიცია გვაქვს, ან განსხვავებული შეხედულებები, ან განსხვავებული მაისურები გვაცვია, ნიკა მელიასი, ელენე ხოშტარიასი თუ რაოცნების. ჩვენ თავს გვახვევენ, რომ ჩვენ ვართ მტრები და ჩვენ არა ვართ მტრები, ჩვენ ვართ ერთი ქვეყნის შვილები და ჩვენ ხელისუფლებაში მოვდივართ იმისთვის, რომ თქვენც ისარგებლოთ იმ კეთილდღეობით, რომელიც ეკუთვნის არა რომელიმე პარტიის, არამედ საქართველოს მოქალაქეს. ამიტომ ნუ რავი ნუ ჩაყვებით პოლიტიკურ საფლავში გუნდს, რომელიც გვაპირისპირებს, რომელიც აღვივებს სიძულვილს, რომელიც გვაიძულებს, რომ ზონდერ ბრიგადებად გვაქციოთ. ნუ ჩაყვებით, ჩვენი კარი ყველას მიმართ ღია, თქვენი განსხვავებებით, თქვენი პოლიტიკური შეხედულებებით, ჩვენი მიზანი ერთადერთია, ჩვენი ქვეყანა, რომელიც არის მრავალფეროვანი, იყოს ყველასთვის კეთილდღეობის, განვითარების, სიამაყის, ღირსების ადგილი. და სულ ბოლოს ვერ გწყდებით. ჩვენ და მე ამაზე სულ ფიქრობ. ერთი რაღაც უბედურება მოხდება, მეორე უბედურება მოხდება. დავინახავთ გაჭირებულ პენსიონერს. ვიღაცას მოკლავენ, აი ახლა ორდენიძე მოდებაძეების ოჯახის უბედურება მოხდა. და სხვა და სხვა. და ბრაზდებით, მე დარწმუნებული ვარ, ყველა გულწრფელად ბრაზდება. და მერე გადის დრო და თითქოს ვერ ვცვლით. აი ამ 2 ოქტომბერს ჩვენ უნდა შევცვალოთ ლუკას ირაძის, ია კერზაიას, ლეთოდიანის, მაკო ხომურის, მოდებაძე ორდენიძეების და ყველა დაჩაგრული ადამიანის გულისთვის. და მე ზუსტად ვიცი, რომ ამ არჩევას ჩვენ ყველა გავაკეთებთ. დიდი მადლობა, წინ ძალიან დიდი შრომა გვაქვს ქვეყნის საკეთილდღეოდ. გიორგი ნონიაშვილი, ევროპული საქართველოდან. მოგესალმებით. ამ ბრძოლაში ჩემი აზრით წყდება თავისუფლების ბედი და ადამიანების ჩვენი მომავლის ბედი. იმიტომ რომ ყველაფერი, რასაც ხელისუფლებას ჩადის, ეს არის კორუფცია, ეს არის ძალადობა, ეს არის ადამიანების დაპირისპირება და ზიზღის გაღვივების მცდელობა. ეს არის ერთმანეთის მოსმენის, დასმენის, კომპრომეტირების, შანტაჟის ყველაფერი ეს და რუსეთისკენ გეზი, ყველაფერი ეს გვართმევს თავისუფლებას, ყველაფერი ეს გვართმევს მომავალს და ჩვენ შვილებს ართმევს მომავალს. და მე ხშირად ხნიერი ადამიანებისგან მსმენია ესეთი ფრაზა, რომ აი ჩვენ შეიძლება არ მოგვესწროს დაალაგებული ქვეყანა, მაგრამ აი თქვენ ახალგაზრდა ადამიანებს აუცილებლად მოგესწრებათ ეს უიმედობაც და დაიმედებაც და მე მგონია რომ ცვლილებები გვჭირდება აქ და ახლა გვჭირდება და არა მომავალში. რაღაცა ეხლა უნდა გავაკეთოთ იმისთვის რომ მომავალში ჩვენმა შვილებმა მიიღონ შედეგი. 30 წელი არ შეიძლება ერთი და იგივეს ვტკეპნიდეთ მუდმივ რეჟიმში. წინ უნდა გადავდგათ ნაბიჯი და წინ გადადგმა ნაბიჯის არის თანამშრომლობა, არის კოალიციური ხელისუფლება და არაერთპიროვნული ხელისუფლება. წინ ნაბიჯის გადადგმა არის კორუფციის დამარცხება და ფულის ჩვენი გადახდილი გადასახადებისგან ამოკრეფილი ფულის ხალხის საკეთილდღეოდ მოხმარება. წინ გადადგმული ნაბიჯი არის წესიერი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურების აწყობა და არა იმ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურების აწყობა, რომელიც თავად არის საფრთხე ქვეყნისთვის. ელენე ხოშტარია არის არა მარტო დროასი, არამედ ევროპული საქართველოს ნაციონალური მოძრაობის გირჩის საერთო კანდიდატი. ამ თანამშრომლობით ვაჩვენებთ ჩვენ სინამდვილეში, რომ ქვეყნის მართვა სხვანაირადაც არის შესაძლებელი, უკეთესად არის შესაძლებელი და პოლიტიკაში შესაძლებელია იყვნენ ადამიანები, რომლებიც ახლა მყოფ ადამიანებს ხელისუფლებაში არ გვანან, იმიტომ რომ პოლიტიკა არ არის ყალთაბანდების და ყველაფრის კადრებელი ადამიანების ადგილი. აი ეს უნდა დასრულდეს, რომ პოლიტიკაში სიტყვას ყოველთვის უნდა კონდეს ფასი. ელენე ხოშტარიაზე, ჩემს მეგობარზე, შემიძლია ძალიან მოკალედ და მარტივად თქვა ერთი ამბავი. ის არის იდეალისტი ადამიანი და ის არის ძალიან ჯიუტი ადამიანი და ყოველთვის მწამს, რომ ამ ქვეყანას ცვლიან და შეცვლიან
ჯიუტი და იდეალისტი ადამიანები, როგორიც ელენე ხოშტარია. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ხახნო, ძალიან დიდი მადლობა და მოდით სიმართლე ვუთხრათ ერთმანეთს, აი ჩემ მშობლებს ვეთყვი. დედა ჩემს, მამა ჩემს და მის თაობას. თქვენთვისაც ტესტია 2 ოქტომბერი და ჩვენთვის ეს იყო პირდაპირი ჩართვა გლდანიდან, სადაც ნიკამელიამ მოსახლეობას და მომრჩევლებს მაჟორიტარობის კანდიდატი ელენე ხოშტარია წარუდგინა. ხმაური და დაპირისპირება იყო დიღომში 52 საარჩევნო უბანზე. არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე CSKO-ს დამკვირვებლებს საარჩევნო უბანზე მარკერის სითხეები ჰქონდათ შეტანილი, მიტანილი ჰქონდათ ასევე კახა კალაძის პლაკატები. ფაქტი ოპოზიციის წარმომადგენლებმა აღმოაჩინეს, რასაც დაპირისპირება მოყვა. ოცნების წევრებმა ამის შემდეგ მარკერის სითხე ადგილიდან გააქრეს. უბანზე მობილიზებულია საპატრულო პოლიცია. ირაკლი ბახტაძე შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში, გისმენთ ირაკლი. ხმაური და დაპირისპირება ამ დრომდე არის 52 საარჩევნო უბანთან, სადაც ერთმანეთს დაუპირისპირდნენ მართველი პარტიისა და ოპოზიციის წარმომადგენლები, როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი მართველი პარტიის წარმომადგენლებს, რომლებიც 2 ოქტომბრის არჩევნებს დააკვირდებიან საარჩევნო უბანზე უკანონოდ ჰქონდათ შენახული მარკირების სითხეები, რასაკვირველია ოპოზიციის წარმომადგენლებს მათთან ჰქონდათ კითხვები თუ რატომ ინახავდნენ ისინი უკანონოდ საარჩევნო უბანზე მარკირების სითხეს, რასაც მოყვა ხმაური და დაპირისპირება. ხმაური და დაპირისპირების შემთხვევის ადგილას საპატრულო პოლიციის გამოძახებაც გახდა საჭირო. ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ მართველი პარტია საგულდაგულოდ ემზადება არჩევნების გაყალბებისთვის და დღეს მათ ჰქონდათ ერთგვარი გამოცდა თუ როგორ უნდა მოახდინონ იმ ადამიანებმა ხმების მობილიზება, რომლებიც 2 ოქტომბრის არჩევნებს დააკვირდებიან და დღეს მათ CSKO-ს წარმომადგენლებმა ერთგვარი ტრენინგი ჩაუტარეს იმასთან დაკავშირებით თუ როგორ უნდა მოხდეს ხმების მობილიზება და გაყალბება მართველი პარტიის სასარგებლოდ. აი ეს არის ბესიკ რაჩაშვილი, თავარი გამწვავებელი სამუშაოზე. დავიჭირე ფაქტზე. რაჩაშვილი დავიჭირე ფაქტზე. Soroshi daivale, Soroshi! Sad inakhavt. Romel ubanze. Markirების სითხე რატო გაქვთ უბანზე? რატო იპარავთ მარკირების სითხეს? უბანზე მოსვლის თანავე შევამჩნიე მარკირების 5 თუ 6 სითხე, რომელიც ჩუმად ცელოფანში ჰქონდათ დამალული კომისიის თავმჯდომარეს ქალბატონ ანას. რის შედეგად მოვთხოვენ, რომ განემარტა რატო იყო უბანზე, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ 2 დღით ადრე გადაეცემა დალუქულ მდგომარეობაში მარკირების სითხე, სიები, ბეჭდები და ასე შემდეგ, ანუ ატრიბუტები თავმჯდომარეს და რატო იყო დღეს მხოლოდ მარკირების სითხე გახსნილ მდგომარეობაში, რაზეც გაბრაზდნენ მოკიდეს მარკირების სითხეს და გაიტაცეს უბნიდან. პოლიციელებმა ჩემზე ფიზიკურად იწალადეს მოხსნიდი, რომ თქვენ არ უყვებთ კანონს, იმიტომ რომ მე მიცავს კანონი და მაქვს უფლება გადაღების. ლაივი მქონდა ამ დროს ჩართული. არ მახსოვს როგორ გამომართლეს სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით და გარეთ რო გამოვედი, უკვე ვიგრძენი, რომ ჰაერის უკმარისობა მჭირდა, იმიტომ რომ ძალიან ალყაში მომაქციეს, ლაივი მაქვს ამ დროს ჩართული და ვიღაცამ ესე იდაყვით მომაწვა და მე აღარ მახსოვს. ხმაური და დაპირისპირება იყო ასევე ორხევში ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო შტაბთან, სადაც გუშინ გვიაღამით ნაციონალური მოძრაობის მერობის კანდიდატის ნიკამელიას საარჩევნო ბანერი დააზიანეს, ასევე დაზიანებულია ის ნივთები, რომლებიც ოფისის მიმდებარე ტერიტორიაზე არის განთავსებული. შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები რამდენიმე საათის განმავლობაში ატარებდნენ საგამოძიებო მოქმედებებს შემთხვევის ადგილას, რადგანაც სავარაუდოდ ქართული ოცნების წარმომადგენლები მივიდნენ ოპოზიციის წარმომადგენლებთან და სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს მათ. კადრებს
ადამიანებს თქვენ ახლა ხედავთ კაცი თუ როგორ უსწორდებიან ისინი ერთმანეთს. ასევე გეტყვით იმასაც, რომ მართველი პარტია როგორც ჩანს არ გავატობს ტრადიციებს და წელსაც აპირებს ხმების მობილიზებას გარდაცვლილი პირებით, რადგან ჩვენ დაგვიკავშირდნენ დღეს პირები, რომლებიც ჩვენთან საუბარში ამბობენ, რომ გადასატან ყუთში არის იმ ადამიანების სიები, რომლებიც რამდენიმე წლის წინ ან რამდენიმე თვის წინ გარდაიცვალნენ. ასევე ამ გადასატან ყუთში არის იმ ადამიანების სახელი და გვარები, რომლებსაც არ ჭირდებათ ყუთის მიტანა საცხოვრებელ სახლში. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ერთ-ერთ საარჩევნო უბანზე, გადავამოწმეთ გადასატანის საარჩევნო ყუთის ამომრჩეველთა სია და აღმოაჩინეთ ძალიან ბევრი დარღვევა. შევამოწმეთ თითოეული ამომრჩეველთა უმრავლესობა არ საჭიროებს გადასატან ყუთს, ზოგი ნახეთ ეზოში, ზოგი ჩვეულებრივ მოძრაობს სახლში, მაგრამ ეს ყველაფერი არ არის. აღმოვაჩინეთ გარდაცვლილი ქალბატონი, რომელიც გარდაიცვალა 11 აგვისტოს. აი ასეთი ხერხებით, ბინძური მეთოდებით ცდილობენ არჩევნების გაყალბებას ქართული ოცნები. საკვები პროდუქტების დარიგების შემდგომ, როგორც ჩანს, მმართველმა პარტიამ კიდევ ერთი ახალი ხერხი მოიფიქრა. ამჯერად მმართველი პარტია გურიაში ცდილობს ხმების მობილიზებას და იმ ადამიანებს, რომლებიც სავარაუდოდ არ არიან მმართველი პარტიის ამომრჩევლები, ამჯერად დაურიგა წყლის აუზები, რასაც ადასტურებს ასევე საკრებულოს წარმომადგენელი. ის ამბობს, რომ მან თავიანთი სახსრებით შეიძინეს ეს წყლის აუზები და სწორედ ამის შემდგომ დაურიგეს ეს აუზები ამომრჩევლის. ასევე ჩვენ გადავიღეთ მობილიზება ადამიანების ერთ-ერთ საარჩევნო უბანთან და ასევე მმართველი პარტია საარჩევნოთ ცდილობს, როგორც ჩანს, ახალგაზრდების გულის მოგებას და იმ ტერიტორიაზე, სადაც დღეს ჩვენ გადავიღეთ, არის განთავსებული საბავშვო ატრაქციონები, ესეც როგორც ჩანს, ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ არის ერთგვარი კანონდარღვევა, რადგან არჩევნებიდან რამდენიმე დღით ადრე მმართველი პარტია ამომრჩევლის მოსყიდვას სწორედ ამ ხერხით ცდილობს. გვაინტერესებს უბრალოდ ვინ აკეთებს და გაწიე. არ მინდა ძმაო, რა თქმინდა, ახლა აი რომ თხრია, კან გაწიე, მაინდა გვილაბარაგო. აბა გაწიე, აი რა თქმინდა, აი და მე. გვაინტერესებს ვინ აკეთებს? ვინ აკეთებს და ჩვენ უბანი ვაკეთებთ, კაცო, ვინ გეკითხებათ, რაია, ყველგან ტეკულობთ ვიდეო. ეს არის სავარაუდო დანაშაული. ამაზე პროკურატურა მიიღებს ჩვენს მიმართვას. დანაშაული არის რომ მე შევიძინე ნივთები მოვიტანე ბათუმში. წავედით ბათუმში. რატო აი რა? წავიდეთ ბათუმში, ეხლავე ჩემი მაგაზინში. ხო ხო მეუბნები. ქართული ოცნების წარმომადგენელი მეუბნები და შეიძლება. ქართული ოცნების წარმომადგენელი ხო ბრძანდები ქალბატონო. თვითარი გაქვს სალარო აპარატის შეგება. აბას რომ პარტიას არ მოაქვს. აპოლიტიკური ვარ მე. დაუყოვნებლივ დაიწყოს გამოძიება. აქ არის სახელი და გვარი, თქვენ ჟურნალისტებმა უკვე გადაიღეთ, მეც ახლა გავეცანი მედიის მიერ წარმოქმნილ ინფორმაციას. საქმე გვაქვს სავარაუდო დანაშაულთან, საქმე გვაქვს სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყების საფუძვლებთან. მას შემდეგ რაც ქართულმა ოცნებამ გააცნობია, რომ ის ვერანაირად ვერცერთი ფორმული და ვერცერთი კვლევით ვერ იგებს თვითმმართველობის არჩევნებს, დაიწყეს ტოტალური მოსყიდვები და ამის ნათელი მაგალითი არის კონკრეტული შემთხვევა ძიმითი, როდესაც მოსახლეობა წყლის რეზერვუარები მიუტანეს და დაუდგეს იმისთვის, რომ კონკრეტულ ადამიანმა ხმა მისცეს ქართულ ოცნებას. ამომრჩევლის მოსყიდვა, დაშინება და შანტაჟი. როგორც ჩანს, მმართველი პარტია ამ არჩევნებზეც არ გავატობს ტრადიციებს და ყველა ხერხს იყენებს იმისათვის, რომ 2 ოქტომბრის არჩევნებში მოიგოს. როგორც თქვენ უკვე მოისმინეთ, მმართველი პარტია წელსაც ცდილობს გარდაცვლილი პირების ხმების მობილიზებას იმისათვის, რომ ამ არჩევნებშიც კვლავ გაიმარჯვოს. მადლობა ირაკლი ბახტაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ჩვენ პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით.